პრემიერაში ედგა ბათუმში სიყვარულის ფორმულა, ანუ დონ ჟუანი. ახალ სცენაზე რეჟისორმა ანდრო ენუქიძემ სამი პერიოდის დონ ჟუანი გააცოცხლა. სამ საათიან სპექტაკლში მოლიერის, მაქს ფრიშის და ალექსანდრე პუშკინის ვერსიები გაერთიანდა. მაყურებელმა ორმოქმედებიანი სპექტაკლი თეატრის სამ ადგილას ნახა. დონ ჟუანი არის მითი, დონ ჟუანი არ არის კონკრეტული ავტორის კუთვნილება. ამიტომ ჩვენ გვინდოდა ამ კაცის ბედისთვის გვეყურებინა სამი წერტილიდან, სამი კუთხიდან, სამი ხედვის წერტილიდან. ეს არის ტრადიციული კანონიკური დონ ჟუანი და ამ კანონიკური დონ ჟუანის დიდ ნაწილს თამაშობს პროლოგში ამ სპექტაკლის. ანუ აი ეს ითვლება, რომ არის დონ ჟუანი. მართლა ძალიან რთული იყო, იმიტომ რომ ცოტა განსხვავებულ წირილში მოგვიწია ხედვა, ასე ვთქვათ რა. და ჩემთვის პირადად ეს დონ ჟუანი აღმოჩნდა ერთგვარი აღმოჩენა, იმიტომ რომ მე არასოდეს არ მიფიქრე იმაზე, თუ ესეც შეიძლებოდა ყოფილიყო დონ ჟუანი და ამდენად საინტერესო გამოდგა მუშაობა პერსონაჟზე.